მადლობა გადაუხადო ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრაციულ სკოლას იმ ხარდაჭერისთვის, იმ მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებისთვის, რომელიც 2018 წლიდან მიმდინარეობს. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო სამსახურის თანამშრომლ არის მნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ყველა ძლიერი სახელმწიფო დგას ჯარზე. წლიდან საწყის საბრძოლო მომზადების ცენტრში მიმდინარეობს ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებთან ქართული ენის შესწავლა. დღეს ასევე გაფორმდა მემორანდუმი საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და ჟვანიას სკოლას შორის ქართული ენის შესწავლასთან დაკავშირებით. აღნიშნული პირადი შემადგენლობა წარმატებით ეუფლება ქართულ ენას და მინდა მიულოცო მათ დღევანდელი დღე კურსის დასრულება, სერტიფიკატების გადაცემა და უსრულო წარმატება. თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრაციის სკოლასა და თავდაცვის სამინისტროს შორის. ჩვენ უკვე წლებია თავდაცვის სამინისტროსთან თანამშრომლობთ 2018 წლიდან 10 სამხედრო ბაზაზე დაახლოებით 3000-მდე წვევამდელი გადაამზადეთ ქართულ ენაში. გვიხარიან, რომ შესაძლებლობა გვეძლება თავდაცვის ძალებთან თანამშრომლობის და ვიმედოვნებთ, რომ აღნიშნული მემორანდუმი ამ ჩვენ თანამშრომლობას კიდევ უფრო განამტკიცებს. დავასრულოთ ქართული ენის კურსი. ბევრი საინტერესო რამ ვისწავლე და ყველას ვილოცავ ქართული კურსის დამთავრებას.